ბიბლიოთეკასა და კინემატოგრაფიის ეროვნულ ცენტრს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტს ხელი წიგნსაცავის ხელმძღვანელმა და კინოცენტრის დირექტორმა მოაწერეს. გიორგი კეკელიძისა და ნანა ჯანელიძის თქმით, აღნიშნული ხელშეკრულების ფარგლებში ერთობლივი კინოჩვენებები, დისკუსიები, გამოფენები და სხვადასხვა ღონისძიება მოეწყობა. მემორანდუმი ითვალისწინებს ცხადია ურთიერთთანამშრომლობას, რომელიც იქნება აქტიური, მე იმედი მაქვს იმ სპეციფიკიდან გამომდინარე, რაც აქვს კინოცენტრი, ანუ ჩვენ შევეცდებით, რომ გავამართოთ სხვადასხვა სახის მასტერკლასები, ვთქვათ, ფესტივალები, ასევე ვისარგებლოთ ერთობლივი არქივებით, რომლითაც ვთქვათ, ერთგვარად შევავსებთ ქართულ ელექტრონულ სივრცეს ამ მიმართულებით. და მშენებელია რომ გვექნება საშუალება, რომ ჩავატაროთ კინოჩვენებები არქიულ დარბაზებს, საჯაროებრივ ბიბლიოთეკას და ჩვენი პირველი ნაბიჯი იქნება ნიქოძის ფესტივალის ეკო. ეს ნიქოძის ფესტივალი იყო ანიმაციური ფილმების ფესტივალი, ჩატარდა სოფელ ნიქოზში. ბავშვებს არ ქონდათ თბილისელ ბავშვებს იმის საშუალება ინახათ ეს ფილმები. ვფიქრობთ, რომ პირველი ჩვენი ღონისძიება იქნება ნიქოძის ფესტივალის ეკო, რომელიც ჩატარდება საჯარო ბიბლიოთეკაში.